ისევ რომ ჩვენ დღეს სახელდახელო შეხვედრა გვაქვს. ჩვენი შეხვედრა იყო დაგეგმილი გუშინ საღამოს, რომ შევხვდით ბატონი რეზუესაძის ძალიან უნიკალურ გამოფენაზე და ეს იყო მართლა ძალიან მნიშვნელოვანი. იქ როცა შევხვდით, დავილაპარაკეთ, რომ დიდი ეს მოყვა, გამოხმაურება მოყვა იმ მასალებს, რომელიც თქვენ ბატონ თამას შეძევით და ბატონმა ზურაბმა, ბატონი რამაზე დღეს ძალიან კარგია, რომ მინისტან არის როგორც ჩანს შეხვედრაზე და რაღაც გამოფხიზლება დაიწყო ამ კუთხით. და ბატონი კობაც იქ საუბრობდით, ეს სამი პროფესორი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურები არიან ქართული სოფლისათვის და ქართული სოფელი კი დიდი კულტურული ფენომენია. ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და ძალიან ჩვენ გვინდოდა, რომ დღეს გვესაუბრო სწორედ იმაზე, რომ კურიაში ახალგაზრდა ბიჭებმა გამოგიგზავნეს გუშინ მოგწერეს, რომ ჩვენ სამ ბიჭმა ჩვენი მამების საქმეს ვაგრძელებთ და ეს უნიკალური ჩაის ფაბრიკა შევქმნით და ну а я мисам дагвари рам ძალიან კარგი საინტერესო წინა ჩვენ ამბად ამ საკითხებსაც შევეხები ეს ქართული განწყობის ძალიან ბევრი რამ სოფლად ხდება და ბატონი თამაზი სწორედ დიდ ტექნიკურ უნივერსიტეტში ამ მიმართულებას უძღვას რაც ყებასთან სოფლთან არის დაკავშირებული ბატონი ზურაბე ასევე დიდი გამოცდილებით პიროვნება რომელიც ну თქვათ ამ მან გამოქვეყნა გაზეთ რეზონანსში ეს მართლა უნიკალური სტატიები იყო და გუშინ კიდე ერთი გვიან ღამით ნახე და ბატონი კობა ძალიან დიდი ურთიერთობებით საერთაშორისო ორგანიზაციებთან, სოფლის მეურნეობის ხაზით, პროფესორი, დოქტორი, სამი ცნობილი პიროვნება ხართ აქ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ჩვენც ყველანი ის ვინც ვაერთიანებთ როგორც ითქვიან აი მორალური გუნდი, რომელიც შეიქმნა და ცივილიზებული სახელმწიფოსკენ, ეს ძალიან საინტერესო და კარგი მცირე შემადგენლობით, მაგრამ ძალიან მე ვფიქრობდი, რომ მარტო გამეკეთებია განცხადება, მაგრამ რადგან გუშინ ერთად შევხვდით, ამიტომ ეს არავის არაფერს არ ავალდებულებს, ეს არის ჩემი სუბიექტური მოსაზრება. მე ვიცი, რომ ბევრი კლიკიც მოყვება ზოგიერთ რამეს, იქნება ათასნაირ რაღაც, იმიტომ რომ საქართველოს პარტიის სამთავროება და არის დაყოფილი, რეალურად ხედავთ ამას ყველაფერს, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს განცხადება მნიშვნელოვანია. დავა დრო და დასტურებს იმას, რომ ეს განცხადება, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ დღეს, მნიშვნელოვანია და მე მინდა, რომ ეს რაღაც გაფრთხილებასავით იყოს. ეს სათაურად მე ასე გამოვიტანე, რომ ეს არის ბრძოლა ღირსებისათვის ქვეყანაში, ქვეყნის ღირსებისათვის, საქართველოს ღირსებისათვის, თითოეული ადამიანის ღირსებისათვის, მამული შვილის ღირსებისათვის. და ჩვენ აქ მცირე სადისკუსიო ჯგუფში ვართ, მაგრამ მარტში იწყება ძალიან დიდი დისკუსია. სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევძელით დღეს ოფისის ეს მოწესრიგება ჩვენი პრობლემების გამო. ვერ შევძელით და ამიტომ არ არის საშუალება, რომ ბევრი ვინმე მოიწვიოთ, მაგრამ ნუ რა ვიცი, მარტში სადღაც ზოგი გათხოვებს ალბათ ან რაღაც ამდაგვარი რამე იქნება და ძალიან საკსაკა კარგია, რომ აქ დღეს ტელევიზიის ხელმძღვანელი ესრება ამ ესე იგი ქართული ტევის, აი რასაც ის სათავეებთან ბატონი მერაბერძანიშვილი, რეზო ჩხეიძე და ძალიან დიდი ადამიანები არიან და ძალიან საინტერესო პიროვნებაა თვითონ ბატონი ნონა, რომელიც აწესრიგებს უულის, მაგრამ უჭირს ძალიან და ნუ დარწმუნებული ვარ, გამიჩნდებიან ადამიანები, რომელიც ამას ვერჩი დაუდგებიან იმდენად, რამდენადაც ეს უპირველეს და უნიშნულოვანესი საქმეა, რომ ერთი ქართული მართალი ტელევიზია მაინც იყოს ამ ქვეყანაში, ძალიან სასიამოვნო იქნება. ამიტომ ახლა დღეს ეს განცხადება რას უკავშირდება? მინდა გითხრათ, რომ ვიღავი წასული სულიჩი. ეს არ იყო წასვლა იმისთვის, რომ ვთქვათ რაღაც დაგეთვალიერებია, ან რაიმე კრებებზე ყოფილიყავით. ეს იყო ჩვენი დაგეგმილი გელათი ჩვენი შეხვედრის შემდგომ. დალოცა როგორც იყვნენეთ, აი სწორედ გამძლებელია იმ ტრადიციების დღეს мама габриელთან დაკავშირებული დღეა დღეს კიდე ერთი წელი გამიდა იმ შემდგომ რაც გაიხსნა ეს ის იმდა რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დღეს კეთდება ეს განცხადება და мама იოსები ერთ-ერთი მიღება გააკეთა იმ შემდგომ ეს იყო მართლაც ნათხრით მოფენილი იყო ყველაფერი ამიტომ მეც და თქვენც ყველას გვავალდებულებს ბევრ ამას გელათ ის შეხვედრა რომელიც გელათში იყო ეს 500-600 კაცი რომელიც ჩვენ შევიკრიბეთ იქ და უამრავ ადამიანს ჰქონდა ამის სურვილი და რაც შევძელით რომ ესაუბრა ის დოკუმენტი, რომელიც ჩვენ მივიდეთ ახალი განზომილების სახით. მიკროფონი იმასთან. გელათში რაც მივიდეთ ახალი განზომილების სახით, ეს კიდე ძალიან მნიშვნელოვანია და ანუ ეს ბევრი სასაუბრო ამის მოკავშირეთ. მე არ მინდა რომ ძალიან განვეცოდა ისე და დაუბრუნდეთ თავს, რაც დაკავშირებულია განცხადებასთან. იმის შემდგომ, რაც გილოცავთ ბატონო თამას, ბატონო ზურაბ, ბატონო ხობა, ბატონ რამას, გილოცავთ იმას, რომ თქვენ სოფლად რაც წამოიწყეთ, ასეთი დიდი მხარდაჭერა მიიღოთ. ეს არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და აი პოზიტივით ვიწყებთ. პოზიტივით ვიწყებთ, რომ აი ქართული სოფელი დიდი კულტურული ფენომენია და მას დიდი გადარჩენა ჭირდება.
ახლა რაც შეეხება იმ განცხადებას, კიდევ ერთი მიმეორე, ეს ჩემი სუბიექტური მოსაზრება, მე მივმართე ჩემს მეგობრებს, როგორც სოციალურ ქსელში, ვისაც ექნება მოსაზრებებს გამოთქვამენ, მე პოზიცია ძირითადში ჩამოყალიბებული მაქვს, თუმცაც აქ მოგახსენებთ, მაგრამ ამ მოსაზრებების გათვალისწინებით შევეცდები რომ ჩამოვაყალიბო ის და გაზაფხულის როგორც კი დაიწყება მარტი პირველი 2-3 დღე რომ იქნება, მე გამოვაქვეყნებ ამ გაზაფხულზე მინდა რომ აი რაღაც ადამიანების გულებში რაღაც დიდი გამოგზაფხულება მოხდეს, ეს არ იყოს არა მარტო ბუნების, არამედ ადამიანის გულებში, იმიტომ რომ ჩვენ ასეთი რთული მდგომარეობა სათაურიც ამას ასეთი აქვს, ის რაც დღეს ხდება ქართულ პოლიტიკაში ქვეყანასა და ქვეყნის გარეთ. იქნებ ეს არის ქართული ხალხის ყველაზე დიდი მოტყუება. და არ გამოურიცხავ, იქნებ ყველაზე დიდი შეთქმულება საქართველოს წინააღმდეგ. აი ეს არის ის, რასაც მე ვამბობ. რასაც ვიტყვი, რასაც თქვენი მოსაზრებებით, როგორც იტყვი, ანუ ყველას მიმართავ ამით და ვერ შეიძლება სულიად საწინააღმდეგო მოსაზრება ქონდეს, ერთმა ქნას რომ მე ამ შეფასებაში ვცდებოდე. მაგრამ ის რაც ვისმენამ, რაც მოვისმინე უცხოეთში, რაც შევხვდი ქართველებს, უამრავი ადამიანი ჩამოვიდა 300-400 კილომეტრის მოცილებით, რომ ცხოვრობს, ჩამოვიდა შეხვედრაზე, წაიღეს ეს წიგნები, ბევრი დაარიგეს, ამ ხალხთან კონტაქტი გაგრძელდა, იმ კრებას ვესწრებოდი, უამრავ ადამიანს შევხვდი პარიზში. დიდი მადლობა საოცრად ატონი ფონდო ქურდაძე, რომელიც როგორც რეჟიმს გაექცა აქედან, ესე იგი და ცხოვრობს დღეს და ძალიან კარგი ოჯახით, თავის პატარა შვილებით და რომ მოგვიყვნენ, როგორ გადაცულეს დინარი და როგორ გადავიდნენ იქით, ეს არის ფილმია გადასაღები, რა გადაიტანა ამ ხალხმა. და მე ვარ ბედნიერი, რომ აი ამ მის ოჯახში ცხოვრობდი. ანუ მე ნახე, ხო 4-5 დღე ვიყავით მის ოჯახში, ჩემს ბიჭთან ერთად, არავით არის სასტუმრო და რამე არ ქონია, და ეს იყო ღია ოჯახი. სადაც მთელი ქართველობა იკრიბებოდნენ, ძალიან ცნობილი ესეთ ვინც კი არიან ამაში პარიზში არიან. იუნესკოში ვიყავი, ქალბატონ ნათელა ლაღიძესთან მოაგრესა დიდი შეხვედრა და სხვებთან იუნესკოში, ძალიან ბევრ საინტერესო პოლიტიკოს შევხვდი. უცხოეთში ვინც კი მოღვაწეობს ქართველი და არა ქართველი, ის რაც ვნახე საკუთარი თვალით, რაც შეხვედრებიც მქონდა, რაც ვისაუბრე ამ დღეებში, რაც ჩვენს მეგობრებთან, აი თემურას გუმბარეძე არის ბრიუსელში ცხოვრობს, ერთ-ერთი ძალიან და ესე იგი აი თუ ვინმე გიტყვის რა ეროვნული ხელისუფლების ერთი ძალიან ისეთი ძლიერი წარმომადგენელი, მე ამ ხალხთან ურთიერთობა ძალიან დიდი ბევრი რამ მომცა და ვარდებული ვარ მე რომ უკან დაუხევლად და უშიშრად. ეს არის მთავარი თავშეწირვით პოლიტიკოსობა დღეს თავშეწირვას ნიშნავს. ეს ვისაც ეს არ შეუძლია, ის ამას ვერ შეძლებს რა იმ რაც იქ ვნახე მე ლიეში და რასაც უყურე და რასაც უყურებ დღეს, რომ რაც ხდება ქართულ პოლიტიკაში აქ. ვისმენდი დღეს ქალბატონი ბესელიას გამოსვლას და დიდი ეროვნული მოღვაწის სახით საუბრობდა და რაღაც და ამ შემდგომ მართლაც ერთად ვიყავით, როდესაც სახალხო კრება აკეთებდა რაიმეს და როდესაც კი შევიდა პარლამენტში, არ გახსენები არავინ და არაფერი შემდგომ. ეხლა დღეს აი აქეთ მოძღრავს ყველას და ამ შემდგომ. მე მის წინააღმდეგ კი არ გამოდიოდი, მე გამოდივარ თვითონ პოზიციის წინააღმდეგ, სულ არ მაინტერესებს მე ვინმე კონკრეტულ პიროვნებაზე საუბარი. ვიდრე ფული გაქვს და გიჭერს ხელისუფლება მხარს, ძლიერი ხარ, როგორც კი აღმოჩნდები კუთხეში დაგაყენებენ, უკვე პოლიტიკაზე იწყებს საუბარს და ისე ფულიანები მოდიან პოლიტიკაში. არა ბატონო, აი შიშველმა ხელებმა უნდა მოიგოს შემდგომი არჩევნები, ქართულმა განწყობამ უნდა მოიგოს მომდევნო არჩევნები. ეს არის უნიშნულოვანესი და მე გეუბნებით რასაც აკეთებენ დღეს ბასონური წრეები. ამერიკა არის ჩვენი მეგობარი, მაგრამ ამერიკაში არიან ვინც მართავს დღეს ამ წრეებს, ისაა ჩვენი უბედურება, თორემ ამერიკელ ხალხთან ურთიერთობა საჯობია. ევროპაში ცხინვალი ურთიერთობები გქონდა, მათთან ურთიერთობა საჯობია, მაგრამ 5-6 თქვენ გონიათ რომ იმ გადაწყვეტილებებს პარიზმა რომ მიიღო, ეხლა რო პირველი მშობელი, მეორე მშობელი. მე ვერ ვნახე ფრანგი, ვერ ვნახე ვერც ქართველი იქ, რომელიც ამას იზიარებს საფრანგეთში, უამრავი შეხვედრები ქონდა. ანუ ეს ხალხი არის რაღაც გარკვეულ წილად, აი როგორც იტყვიან, ნაკედი სათამაშო პოლიტიკოსები არიან, ვინც მოიყვანეს გვერდით, ვისაც ათამაშებენ. მე ფიქრობ, რომ ქართული პოლიტიკაში უკვე დღეს 99% ესე იგი თუჯინას როლს ასრულებს. თუჯინას როლს ასრულებს, ისინი ეგებენ გარედან დაკვეთებს. აი საშიში რა. აი რასაც მე ვუყურებ, რასაც მე ვხედავ. მე ვხედავდი სააკაშვილს როგორ იყენებდნენ უკრა
გარეგეში. და მაშინ ვამბობდი იქ იმაზე, რომ ეს არის პრაქტიკულად გამოყენება, აი მისი გამოყენება და მეცოდებოდა როგორც ქართველი ჩვენი თანაკლასელები როგორ იყენებდნენ, როგორც კი თავის ამოცანებს მიაქციეს უკრაინაში, დამთავრდა იმეს არც დახსენებს სააკაშვილი უკრაინას არ ამის გავიდა იქიდან. ეხლა ამოცანა არის საქართველო, უნდა დააჩოქო მიდის ბოლოში. რა მოხდება მომდენო არჩევნებზე? ან თუ მანამდე ჩატარდება არჩევნები. ეხლა ნახეთ თქვენ, რომ დაიყო 6 ნაწილად ნაციონალური მოძრაობა, დაიყო ეხლა 6 ნაწილად, ესე იგი ოცნება, ეს იქნება 7-8 პოლიტიკური გუნდი, ზოგი დაიქმნება სახელს ნაციონალური ხოქია, ხო ყველაზე არანაციონალურს ნაციონალური ქვიოდა საქართველოში. ყველაზე არაპატრიოტი რაღაც ამდაგვარს დაიქმნებს. ყველაზე ისა რა ქვია, ანტიამერიკელი ამერიკულს დაიწერს. ესე იგი რუსულ სახელს მიიწერს, ზოგი აზიელი იქნება, ზოგი ევროპელი იქნება, ზოგი კონსერვატორი იქნება. ეს 7 გაინაწილებს ყველაფერს, ანუ როგორ გააკეთებენ ისინი გარეთ იზერება ასე სცენარი, რომ საქართველოში როგორი ჯგუფებიც არის, ყველას უნდა ყავდეს თავის წარმომადგენელი პარტია. და ამიტომ მიტყვე, თქვენ კონსერვატორები ხართ? მე კონსერვატორი ვიქნები. აი აგერე თქვენ, აგერ ბატონო კონსერვატორები დაუჭირეთ ამათ ხარი. არადა ყველა მოიმართება ერთი ცენტრიდან. დღეს საქართველოს სიმდიდრე არის პოლიტიკოსი, რომელიც ქვეყნის გარედან არ იმართება. დღეს საქართველო არის სიმდიდრე, ქვეყნის სიმდიდრე არის პოლიტიკოსი, რომელსაც ბიძინაგანიშვილის პოლი არ მიუღია. დღეს საქართველოს სიმდიდრე არის პოლიტიკოსი, რომელსაც გარედან პოლი არ მიუღია. დღეს საქართველოს სიმდიდრე არის პოლიტიკოსი, რომელსაც პარტიიდან პარტიაში არ ურბენია. დღეს საქართველოს სიმდიდრე არის პოლიტიკოსი, რომელიც ცხოვრობს იგივე სახლში, იგივე ბინაში, იგივე პირობებით, როგორიცაც მოვიდა ხელისუფლებაში. აი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ. სასახლეები აიღეს, კალოშებით მოვიდნენ და დღეს სასახლეებში ცხოვრობენ. მე რითაც მივედი ხმამაღლა ვამბობ, რითაც მივედი ხელისუფლებაში, იმ 19-20 წლის ბიჭი რომ მივედი, რაც ქონდა მაშინ ჩემს ოჯახს, იმაზე ნაკლებით ვარ დღეს. ამათ როგორ შეძლეს ჩემზე დიდი თანამდებობა არავის არ ქონია. მე ვითხო, 15 წელია ყველა ხელისუფლებას ვთხოვ, ერთი მომეცი საშუალება 3-4 დღე ნებადას უფლება მომეცით, რომ შევამოწმო ნებისმიერ რაიონში, ნებისმიერი, აქ არ არის ლაპარაკი, ქუთაისში თავისთავად დარწავალ მაფიაზის იქაც, მაგრამ მე ვამბობ იმას, რომ ხელგან სადაც მომეცით საშუალება და დაგარწმუნებთ, რას უშვებით ხალხის ფულს, ბიუჯეტის ფულსო დაგანახოთ ეს ყველაფერი. ვერცეთმა ვერ გარისკა და ვერ გააკეთა. აი აგერ არის ორი გაზეთი, რომელიც გამოშვებული არის 2008-2010 წლებში, ну, ცოტა შესორებებით გამოდიოდა, ეს ბოლო რომელიც გამოვედით, მე გამოვეცით, ну, გარკვეული იმით, ვთქვათ, აქ არის საუბარი, პირველი არის სამართლიანობის манифеסטי. ჩვენ დავდებთ ამას Facebook-ზე. აი დღესვე დავდებთ ამას Facebook-ზე, წაიკითხოს, რომ აი რას წერდით ჩვენ ამას კოსტავას ზეთთან მოეწერა ხელი. ჯერ კიდევ სააკაშვილის ხელისუფლების დროს და აი შვილები რომ მოუკლეს აი მამებმა, ბუტარუბაკიძის მამამ ჩააბარა პრეზიდენტის იმას აი ეს მოქმედების манифеסטי და ღირსება. აი ამ ადამიანებმა მიიტანეს, ვიფიქრეთ, რომ ჯო შვილები მოუკალით და რას წერენ ეს ხალხი, ის მაინც წაიკითხეთ, რომ იცოდეს როგორი მდგომარეობაა. ესე იგი ხალხმა, რომელმაც არც ერთი, არც მეორე, არც მოისმინე, არც წაიკითხა, აი ეს ხალხი დღეს გვასწავლის ჩქოს და ლაპარაკობენ აი იმით, რაც ამაში მიწერია. მე არ მინდა ბევრ ამის შევეხო, დღეს ძალიან დიდი მოძრაობა მიდის საქართველოში, რომ აი თითქმის ჩვენი გასახლება უნდა დაკედან და მიდიან და მიდიან ქართველები. აი ჩვენ რომ წავედით თვითონავით, სავსე იყო, რომ წამოვედით იქიდან 10 კაცი ვიჯიბიჩი. ანუ ასეა რეალურად. და თანაც იქედან უფრო ესე იგი გამდიდრდნენ რა ეს აეროკომპანიები და ხო ხედავთ ფასებს აღდებენ და ამდენ იმდენი ვინმე მიდის. აი აკეთო თანაც იქედან რომ დაბრუნდეს, ბევრი ფასი იაფია, მაგრამ ამაზეც არ არის ლაპარაკი და ჩვენი აეროპორტებიც გეთ თურქეთის ხელშია. ყველაფერი თურქულ კომპანიების ხელში არის და ბილეთს ამდენსაც ვიღებთ ჩვენ, ესე იგი 80 ლარს ყოველ ბილეთზე, დიდ ბილეთზე და პატარა ბილეთზე იღებს სახელმწიფო და თურქული კომპანია. აი ამაზე ამით ცხოვრობს დღეს რეალურად ამ ფულს, რომელიც ბიუჯეტში მიდის, როგორ ექცევიან კიდე ამ იმას. მე ვამბობ, რომ დღეს ვისაც უნდა ვიყოთ ერთად, უნდა გაითვალისწინოს ის, რომ სისუფთავით სავსე პოლიტიკოსი. სისუფთავით სავსე პოლიტიკოსი. აი რომელიც მზად არის თავგანწირვით, სიცოცხლის ფასად მზად არის. აი ასეთი პოლიტიკოსების და ურთიერთობის არავით არის საშიშროება. ასეთ ადამიანებთან, ვისაც აქვს არავით არის საშიშროება და ვინც ამბობს, რომ საქართველოს მომავალი არის მეცნიერებასთან დაკავშირებული. ჩვენ სხვა მომავალს საქართველოსაც ვერ ხედავთ, თუ არა მეცნიერებაზე დაყრდნობა და მეცნიერების გზით ქვეყნის წასვლა წინ. მე ვამბობ თავარსათქმელს,
და ეს არის რომ ჩვენ დღეს რასაც გვიკეთებენ ეს არის ყველაზე დიდი შეთქმულება 2020 წლის არჩევნებზე მივა 7-8 პარტია 7-ვე იქნება ერთი ცენტრიდან მართული და 7-ვე გააკეთებს იმ ცენტრის საქმეს აღარაცხობს უკვე იმ ცენტრს გარეთ რომელიც აღარაცხობს პარტია მოქალაქეთა კავშირი ვიდრე დიდი იყო ერთი იყო ვერ მართა და ამიტომ დაშალა ვერ მართა ეროვნული განწყობის ადამიანები მოვიდნენ პარლამენტში და პრაქტიკულად გადაკიდეს ხალხი ერთმანეთს გამსახურდიეს პარლამენტზეა საუბარი გადაკიდეს ერთმანეთს და აი ნახეთ თქვენ ადამიანები რომლებიც თითქოს ეროვნული იმისთვის მხარდაჭერილი იყვნენ გარედან როგორც კი მოვიდა ეროვნული ხელისუფლება იმ წუთშივე მათ წინააღმდეგ დაიწყეს ბრძოლა გახსოვთ გამოთქვა რომ გამსახურდია დინების წინააღმდეგ მისურავს მე არ ვამბობ რომ მე გამსახურდიას ან გვერდით ვიყავი ან იქ ვიყავი მე ვამბობ იმას რომ ნუ აკეთებთ პრივატიზებას ეროვნული განწყობის იმიტომ რომ მე არავინ არ ყოლია სხვა და ეროვნულის გარდა არაფერი მიკეთებია ამას ნიშნულა ამდე ასეთი იყო უამრავი ადამიანი და ვიყავი იქ სადაც მუხრან მაჭავარიანი იყო ჟიული შანტავა იყო ესე იგი აკაგი ბაქრაძე იყო ნიკო ჭავჭავაძე იყო და ლაპარაკობენ ეს ხალხი რო არ ყოფილიყო იმ პარტიაში დღეს ბოლშევიკური ხელისუფლება იქნებოდა ქვეყანაში. სწორედ აი ამ განწყობმა და ამ ადამიანებმა და თქვენ წარმოიდგინეთ რომ 600,000 კაცი იყო კომუნისტურ პარტიაში და 200,000 ხმა მიიღო მაშინ. ანუ არ დაუჭირეს ყარი ყველაზე ეროვნული გადაწყვეტილება მიიღეს სწორედ იმ პარტიის წევრებმა. ეს იყო სწორედ ამ დიდი ადამიანების დამსახურება, რომლებსაც აი უამრავია მე არ მინდა აი ყველას შევეხო და ყველაზე ვისაუბრო. ამიტომ აი ჩემი განწყობა აი მიმეორებ იმას რომ აი დღეს როდესაც ეს საშიშროება ელოდება, როდესაც ყველა ერთი გარედან, ყველა გარედან იმართება. მე რატო გავძლიერდი ამ იმაში? რაც ლიეში ნახე ბატონო, აი, აქ არის ჩემი ბიჭიც და რაც ნახა, მან ამასაკში მიიღო ისეთი გამოცდილება, რომლისთვისაც მე მთელი ცხოვრება რომ მე ნახა ეს ყველაფერი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რაც მან ნახა, ესე იგი აი განწყობა აი უმადურობის ესე იგი აი გინების ლანძღვის არავით არის ქართული არავით არის რა აი მარტივ რამეს ვიტყვი დღეს ფილარმონია რომ დაიქირაოს ბელგიელმა პოლიტიკოსმა რომელიც არის იქ გასამართლებული და დემილია გასამართლებულია და იქ დროთავა დაიჭერენ იმან დაიქირაოს და ისეთი საუბარი გამართოს როგორიდაც შედგა ისე ილაპარაკო ბელგიაზე როგორც ქართველებმა ილაპარაკეს საქართველოზე იქ ბელგიამ შეიძლება დიპლომატიური ურთიერთობა გაწყვიტოს ჩვენთან დღეს ჩვენთან დადუმებული არიან და ის კიდე ვინც იყო გარეთო იმ ხალხის მიმართ სისხლის სამართლის საქმე აღძრეს ბელგიაში არა იმ ხალხის მიმართ ვინც გამოვიდა და დემილები არიან და გასამართლებულები არიან არამედ აი ვინც გარეთ იყო მე არ ვიცი მე მიმაჩნია რომ ის შეცდომა იყო რაც გააკეთეს გარეთ ამაზე არ არის ნაპარაკი მე მამას არ ვეხები მაგრამ თავისთავად ფაქტს უსვამხას ხო ესე იგი იქ რაც მოხდა შენ სიტყვას თქმის საშუალებას არ გაძლებენ ანუ მიდიხარ ქართველთა მსოფლიო კრება ხალხო საოცნებო არ არის ასეთ რამეს დავესწროს თვითონ ჩვენთანგანი რომ ქართველთა მსოფლიო კრება ეს აი ხო გეუბნები არა ასეთი რამე ვინმე მართლაც ჩემმა მტერმა რომ ჩაატაროს და ვიცოდე რომ მართლაც სწორად ამზადებს და კარგად შევეცდები რომ მოხდე ამ იმაზე რომ ეს მართლაც უნიშნულოვანესი რამეა რა ყველაფრის გაუფასურება გააკეთეს ქართველთა მსოფლიო კრება და ვინ ესწრება ამ კრებას ევროპა სავსეა დიდი მეცნიერები ხელოვნების მოღვაწეები ერთ კაც ვერ ნახავ დარბაში და ყველა წამოსული და ზოგი ამბობს 1500-ზე გადამიხადეს, ზოგი ამბობს 700-ზე გადამიხადეს, ზოგი ამბობს 300-ზე გადამიხადეს, გარეთ ვინც დგას. ბევრი ისინი ჩემთან და ისინი ამბობს რომ გამომიშვე საქართველოდან, ამდენი გადამიხადეს, ეს მომწეს, ეს მომწეს, ესა აქ ხეხა ნაბატონებო. დღეს უფულობამ კი არა, ფულმა დაანგრია საქართველო. დაანგრია ივანიშვილის ფულმა, დაანგრია სააკაშვილის ფულმა, რომელსაც ამარაგებენ მას და ესე იგი არავითარი პრობლემა არ აქვს და ნახეთ რას ამბობენ გამოდის ვაშაძე და ამბობს რომ ჩვენ პრაქტიკულად არჩევნებზე ფული არ გქონდა. ერთმა პიროვნებმა მომწერა ამ დღესო მე გადამიხადესო ჩემს ოჯახს გადაუხადეს ფულიო რაღაც ამ იმაში რომ არ მინდა ეს ხალხი ჩავატონო ამაში და ეს ხალხი ლაპარაკობს იმას რომ ჩვენ პრაქტიკულად ფული არ გქონია. წარმოგიდგენია 50 60 მანქანით დადიოდნენ რეგიონებში ქირაობდნენ საოცარ იმას იხდიდნენ რაღაც უდიდეს ფულს და პრაქტიკულად ფული არ გქონია. აი ამას ლაპარაკობენ არც იმაში გიჯდებიან ეს ხალხი არის ძალიან კარგად გაცხნილი ხალხი. კუკლები შექმნეს პოლიტიკოსი, პოლიტიკოსი კუკლები შექმნეს უცხოელებმა საქართველოში.
რომლებიც თამაშობენ მათ თამაშს. რეალობა არის ამაში. ამას კიდევ ვადასტურებ იმით, რომ აი აგერ ეს სიგნები, რომელიც გამოცეს მეცნიერებმა, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენთვის მოსალოცად ვიგრძნობოდით, მაგრამ არაფერს და აბსოლუტურად არაფერი ის არ მაქვს, რომ თქვათ მე მინდა რომ 5-6 კაცი მაინც ყოფილიყო და მარტო არ გამეკეთებინა ეს განცხადება, აი აგერ რაც ბიწერია წინში, რომ წაიკითხეს იქეთ და მე თქვა საფრანგეთში, ბელგიაში რო გავიდნენ ეს ქართველები და ვიღაცებთან დაილაპარაკეს, იმათ უთხეს რა სახელმწიფო კაცების აგრებულობა, ეს თემუშაში ეშული ხوار დაგიჟდება. ჩვენ ვეღარ მაგენის ერთად ჯდომა გვინდაო, რაღაც და ასეთი ჭკვიანი ხალხი ჯდომა გვინდა ერთად თუ გამიჯდიოთ. გუში საღამოს მოლაპარაკებ, მე ვთქვი რა სამომეთ. არა, რა პიროვნებათა პარლამენტია. ერთი კაც ჩაუდგება სათავეში, ფულიანი იქნება და სიგნიჩევა, იმიტომ არ მინდა მაჟორიტარული არჩევნებიო. წარმოიდგინეთ თქვენ მაჟორიტარული არჩევნები არ მინდა, იმიტომ ამას ეუბნებიან, რატო არის? როგორ ატყუებენ ქართულ ხალხს? მე უბრალოდ ვამბობ, რომ აი მიხარია, რომ სამი პროფესორი ზიხარ. მე მიმაჩნია, რომ ასეთი დიდი პასუხისგებლობის წინაშე ქართული მეცნიერება არ ყოფილა, რომ არ გადაგფთელო ჩვენ. ჩვენ ხო წინააღმდეგობაში არ მომდივართ არავისთან, ხო აი თქვათ საერთაშორისო სამეცნიერო მიმართულების ინსტიტუტები, ეროვნული განწყობის მიმართულებით ჩვენ ყველასთან დიდი ურთიერთობა უნდა გქონდეს, მაგრამ ეს რა უბედურებაა. მეცნიერებათა აკადემია არავის არ უნდა კლუბად აქციეს, მეცნიერების სიტყვა არავის არ უნდა, არავინ არ უსმენს ამას, რა სიტყვის თემუშაშიაშვილი და ვაშაძე თუ სააკაშვილი, ეს ამნიშნულოვანი, რაცო რა სიტყვის პროფესორი, დოქტორი, მეცნიერი ეს უნდა იყოს ამ ქვეყანაში ნიშნულოვანი, ხალხიც დაარწმუნეს იმაში, რომ ვინ მეცნიერი, რა მეცნიერი, ამან სულ გამოოსა და აი აღელვებით რომ ვლაპარაკობ, რა სახელმწიფო კაცებიო და ჩვენ მე ამათ უყვებოდი, რომ თქვენ წარმოგიდგენიათ მეთქი, რომ ერთად დაждებიან გურამ დოჩანაშვილი, ამზორ ერქომაიშვილი, თამაზ გამტრელიძე და ეუნებოდი ამას, რომ აი თქვა აი ჩემთვის აი სამ აი ბატონი თამაზი იმას აკისაა სწორედ, რომ 70 წელს გადაცილებული უნდა იყოს. რო დაждებიან ვინ დრაკ ესენი რა ეს ხალხი რა რომან როროა და ეს რა სისულელები აუთხდა ამ იმასო და რაღაც თუ უნდაო შემოვიდეს ჩვენთან ამ იმბეში და ნუ ჩვენ მას ერთ როგორც ყველგან გამიგებდეთ თუმე კარებს ყველა პარტიაში მიმიჯერ მე არ მივლი ამ გზით ბატონო და აი კიდე მეორე ნობიწერი აგერ ეს რა ილუზია წერია ხალხმა შეადგინოს ისო საპარლამენტო სიაო ხალხმა შეადგინოს რა ხალხი შეადგენილი სიაო ვინც უნდა იმ ხალხს ვინ ჩვენ გვეხმარება ფულით გვაფინანსებს იმ ხალხი ის ხალხი უნდა იყოს სიაშიო ჩვენ დავდექით მძე ჩვენ აგვიწერია რომ ხალხი ქირავს ხელისუფლებას რა ხალხი ქირავს ხელისუფლებას ხალხი არის ბრბო ამას გეუბნებიან რა თავისუფალი ტელევიზია 4 პროექტი ხო დაწერეთ ბატონებო და ხოდებს ამაში 4 პროექტი იქეთ გადააკეთეთ ის ხო გვიწერია იქეთ რომ თქვა აი ტესტას წარმომადგენელია ამირანაციაური რომ რამას გახუკიძეს ასეთი ისაავთ და ყველანი ლაპარაკობთ აგერ ბატონი ზურა ფარესიშვილის ასეთი სტატიები რომ გამოქვეყნდა იქ ქვეყანამ იმას გადაუგზავნე მივეცი და რა ვისაინტერესებს ბატონო ზურა ბატონო თამას ბატონო ეს ვისაინტერესებს აქ ლაპარაკი არის ის იმაზე რომ რაც შეიძლება მეტი გავიდეს საქართველოსთან რაც შეიძლება მეტი შემოვიდეს გარედან და ყველა დღეს ვინც ხმაურობს და ლაპარაკობს იმას რომ ეს ვიბძოლოთ და თურქებს ვებძოლოთ ირანელებს ვებძოლოთ ან აი აგერ ბატონებო 5 პუნქტისგან შედგებოდა ჩვენი ისა აი მიხეილ სააკაშვილმა შემდგომ ბიძინა ივანიშვილმა შემდგომ ესე იგი ბატონმა მან ღარიბაშვილმა შემდგომ სამწუხაროდ ბატონმა გიორგი რომის მიმართაც მეტი პატივისცემა მქონდა რომ და რაღაც არცერთმა ყველას გაუგზავნეთ ეს დოკუმენტები ყველას გაუგზავნეთ წერილები წავიდა ვითომ არ არსებობენ ამ ქვეყანაში მეცნიერები აი ახლა რომ მივა ხალხის წერილი რომელიც ამას შეტანილია ერთი პირველში რო ჩაბარდება როგორი იქნება განგაში ზარები უნდა შემოკრათ ბატონებო ესე იგი რომ ხედავ ჩვენ იმას რომ ამ ხალხის წერილი დაიწერა მართლა ხალხის მონაწილეობით უნიკალური ის არის უნიკალური წერილია და ამის ის არ უნდათ ამის გაზიარება არ უნდათ აი რა წერია ამ იმაში და ამით ვამთავრე პირველი პუნქტი არის რომ უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს უნდა ჰქონდეს პოლიტიკური უფლებები პოლიტიკური ხმასაც უნდა აძლევდეს და უნდა ქონდეს საშუალება რომ აირჩიოს თვითონ აირჩიოს თქვა საბერძნეთში მცხოვრებმა ქართველებმა აირჩიონ დეპუტატი საქართველოს პარლამენტში რომ იტალიაში მცხოვრებმა ქართველებმა აირჩიონ გერმანიაში მცხოვრებ ასე ცხოვრობს მთელი ევროპა მაგრამ ესენი ებძვიან მაჟორიტარ იმას რა ქვია და ახლა გამოდიან და იმისი რა ქვია ელექტრონული ის უნდა ჩატარდეს თურმე ისე როგორც აწყობს და რა თქმა უნდა მე მივესალმები ამაში პროგრესს მაგრამ ამის უკანაცხო ვიცი რა დადგება როგორ დადგება რა ფული იქნება კიდე პირველი პუნქტი ეს იყო უფლებები
მეორე პუნქტი, რომელიც ჩვენ ამ დოკუმენტში სულ ხუთი პუნქტია, მე ვაკვირდი, ესე იგი, რა არ გაიზიარეს ამ ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ის არის, რომ თქვენ წარმოიდგინეთ, აი ასეთ რამეს ვეუბნებით, კონსტიტუციაში ჩაწერეთ, ერთმა შეცვალა კონსტიტუცია, მეორემაც, სააკაშვილმაც და ივანიშვილმაც. ივანიშვილს ჰქონდა ყველაზე დიდი საშუალება, რომ საქართველოს ისტორიაში გაჩერულიყო ყველაზე დემოკრატიული კონსტიტუციის, ვთქვათ, იმ ხელისუფლებად, რომლის დროსაც, რომელმაც მიიღო ყველაზე დემოკრატიული ხელისუფლება, ყველაზე პოლიტიკური და პარტიული ეს მიიღო, ეს რა ქვია, კონსტიტუცია მიიღო, სწორედ ნაციონალურ მოძრაობამ, თავის დროზე მოქალაქეთა კავშირმა გააუარესა ნაციონალურ მოძრაობამ და წერტილი დაუსვა საბოლოოდ და პარტიული იმათ აქციას, კონსტიტუცია არის დღეს საქართველოში არა ქართველი ხალხის ინტერესების გამომხატველი, არამედ პარტიის ინტერესების გამომხატველი. დაბალანსებულია გარკვეულწილად ნაციონალური მოძრაობისა და ოცნების ინტერესების შიგ. ეს არის ერთი ყველაზე დიდი საშიშროება კიდე. ჩვენ გითხარით, რომ დაწერეთ კონსტიტუციაში ძალიან ერთი პატარა პუნქტი: ყოველი ქართველი და ყოველი აფხაზი დაბადებული მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში იყოს საქართველოს მოქალაქე. გაუჩნდა ზოგიერთს აზრი, ოსი რატო არა, ოს აქვს კიდე ტერიტორია, სხვა აფხაზ არა აქვს სხვა ტერიტორია, გარდა იმისა, რომ მიჩიც ამ ცხოვრობს. აქაც ეს იყო, მე აი როგორც ღვიძს ისე უყურებ ოსებს და მიყვარს ეს ხალხი და ჩემი მეგობრები არიან, მაგრამ სწორად ვხედავ ამ იმას და ვამბობ იმას, რომ არ შეიძლება ამ შემთხვევაში დაწერილიყო, მაგრამ ქართველი და აფხაზი დაწერე, სად ამას რა უნდა, რატო უნდა ვიყოთ ამის წინამდები? ამერიკას ეს უწერია, დაიბადები ამერიკაში, იცი იმ წუთშივე ამერიკის მოქალაქე ხარ, დაიბადები სხვა ქვეყანაში, ისე იგი იმ ამერიკის მოქალაქე ტიტულები. საქართველოს ეს არ უნდა, ყველაფერი ამერიკული, მაგრამ აი ის რაც კარგია, მაჟორიტარული არჩევნებით ზე ამერიკა სხვა არჩევნები არ არსებობს, მაჟორიტარული არ უნდა ჩვენთან. იმაში უწერიათ, ამერიკის კონსტიტუციის შემქმნელები ამბობდნენ, ორი რამ უნდა გამორიცხოს კონსტიტუციამ, ორი რამ: პირველი, არ მოიყვანოს ხელისუფლების სათავეში ძალაუფლების და ფულის მოყვარულიო. საქართველოსი დაიწერა ისეთი კონსტიტუციები, რომ ამ კონსტიტუციებს მოყავს ძალაუფლებისა და ფულის მოყვარული ხელისუფლებები. აი ეგ არის რეალობა, ეგ არის სიმართლე. კი ბატონო, ნერთმა ქნას რომ მეწდებოდიან იმაში. ეს პუნქტი არ გაითვალისწინეს არცერთმა. 2008 წელში, 9 წელში, 10 წელში ყოველ წლიურად მიგონდა ჩვენ ეს დოკუმენტი, რასაც თქვენ ხედავთ, აი გაწერია და რაც ღირსება, ესე იგი არცერთი არ გაითვალისწინეს. მესამე პუნქტი წერია, რომ საქართველოს მოქალაქე, როცა იღებს სხვა ქვეყნის მოქალაქეობას, არ კარგავდეს ქართულს, თუ ის ქვეყნის კანონმდებლობა არ ავალდებულებს ამაში. აქ პირიქით გააკეთეს, მიიღებს სხვა ქვეყნის მოქალაქეობას. გარწმევენ იმ წუთში შენსაც აკეთ და აღარ გწოვებენ საქართველოს მოქალაქეთ, იმიტომ რომ თავისი მიზნები კარგ ადვილად განახორციელონ. მეოთხე პუნქტი წერია, რომ ესე იგი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ საქართველოში დღეს არ იქნებოდა ვიმეორე არცერთი, არც თურქი, არც ირანელი, არც არაბი, არც ინდუელი, არც ჩინელი, რო ეს პუნქტი 2008 წელში რომ იმწერეთ, რო გაიქთვალისწინებიათ. აი ნახეთ რა წერია ამ პუნქტში. ამ პუნქტში წერია, რომ ესე იგი უცხოელს საქართველოში უნდა კონდეს ის უფლებები, რაც ქართველს გააჩნია იმ ქვეყანაში. აბა მითხარი ჩინეთში 1 კვადრატული მეტრს მისცეს თუ იყიდი. აბა მითხარი ირანში საერთოდ რაიმეს პრობლემით უგახდები. აბა მითხარით ერთი თურქეთში 1 კვადრატული მეტრი მიწას თუ იყიდი. აბა მითხარით ეგლა დარბიან სხვადასხვა პოლიტიკოსები, რომლებიც ფულს იშოვიან და დარბიან და გამოდიან ამის წინაამდე. მე მინდა მეგობრობა თურქეთთან. მაგრამ თუ ყველა ქართველს, რომელიც თურქეთშია, უნდა კონდეს ისეთი უფლებები, რა უფლებები აქვს თურქს აქ? შენ გააყოყოჩე, თავზე დაგვაჯინე, ლამის ბათუმი ჩემიაო იძახიან. ეხლა ირანი გამოვიდა და საქართველოს ჩემეაო იძახიან, იმიტომ რომ იმდენი ირანელი შემოვიდა, ჩვენიერ დღეს შეიძლება გამოვიდა და მოედანს ჩაგვიდინონ, ჩაგვიტანონ მიტინგი. ეს პუნქტი რატო არ შეასრულეთ? ბატონო მიხეილი, რატო არ შეასრულეთ? მიუმართავ, ვთქვათ, პრემიერ-მინისტრს, რომელმაც შეცვალა ეს, ბატონ ფიძინას, მიუმართავ შემდგომ პრემიერ-მინისტრს, მიუმართავ შემდგომ მთავრობებს, რატო არ შეასრულეთ ეს? ვინმეს გონია რომ აქ რომ პარლამენტში რაღაც პატარა ჯგუფები რო გამოდიან, ისინი თავის ნებით აკეთებენ. ვამბობ პირდაპირ, მე ყველაზე დიდი რამ შემომთავაზა 93 წლიდან 97 წლამდე ამერიკა. ოღონ მოგისმინე და შენ ყველაფერი იქნები. მე ვთვლიდი, რომ უნდა მეღალატა ჩემი წინაპრებისთვის, უნდა მეღალატა საქართველოსთვის, რომ გამეკეთებია. მე ეს არ გავაკეთე. ყველაზე კარგი რამეები შემომთავაზეს ამავე პერიოდში რუსებმა. მე მათ ვუთხარი, რომ ეს არის სიბნელე თქვენ, თუმცა საბჭოთა კავშირი არ იყო ისეთი, ისე რომ უცებ ხუთ პრინციპს, რასაც თავაზობდნენ ჩვენ ისინი. მე უარი ვთქვი ერთსაც და მეორეზეც.
ამერიკის პატონი კენ ბრაუნი, რომელიც აგზავნიდა აქედან თუ არა და გადაამოწმონ, აგზავნიდა რომ აი მომავალი ეს კაცია ქვეყანაში და მაფრთხილებდა ბატონი კენ ბრაუნი. ცოტა შეცვალე შენი პოლიტიკა, შენ შეცვალე, ცოტა ლოიალური გახდი, არ გინდა იუნესკო, არ გინდა ეს კულტურა, არ გინდა ძველი ტრადიცია, ხო იცი ამერიკას არა აქვს ისტორია, არც რუსეთს არა აქვს დიდი ისტორია, თქვენ ნუ უსვამთ ამაზე ხას, ამ ისტორიის ქვეყნებს ემძვიან, უნდა შეჩამონ რა ეს ქვეყნები, რეალურად ეს არის. მე ვიცი რომ თქვა ის პროგრამა რომელსაც ჩვენ ვაყალიბებთ ამერიკელი ხალხის დიდი მხარდაჭერა იქნება, მაგრამ მე არ ვთვლი რომ ამერიკაში ხელისუფლება შექმნება დიდი მხარდაჭერა ამ თქვა სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენ უნდა გვინდოდეს იმ ქვეყნების ხალხებთან ურთიერთობა, იმ ქვეყნების მეცნიერებთან ურთიერთობა, იმ ქვეყნების კულტურის მოღვაწეებთან ურთიერთობა, რომელიც ყველაზე ადვილი და ყველაზე კარგი იქნება. აი ეს პუნქტი არ ვინც არ გაითვალისწინა, დღეს ველაპარაკებიან სულიად სხვა რამეს. დღეს ამბობენ რომ ფონდი უნდა შევქმნათ და ბანკს ქმნიან. ჩვენ მივწერეთ რომ შექმნით ფონდი, ფული გაიღეს ხელისუფლებამ, წერდით აქ რომ საკმარისი იყო ხელისუფლებას გაეგო, აი რაც დაჯდა პრეზიდენტ სასახლე რო აშენეს, არ უნდა შენებულიყო, მაგრამ რო აშენდა უნდა დარჩენილიყო პრეზიდენტ სასახლე. ესეც სისულელია, რაც მე მოკდა, აშენებაც სისულელი იყო და იმის შეცვლაც სისულელია. მე ისევე როგორც გადატანა იყო სისულელე პარლამენტის ქუთაისში და პარლამენტის წამოღება იქნებაც სისულელი იყო, ამით აპირისპირებენ, მაგრამ ეს შემთხვევით კი არ კეთდება. აქ ბატონო თამას, თქვენ დიდი გამოცდილება გაქვთ, ეკეთება სპეციალურად, რომ საქართველო დაიყოს, ვიღაცა იყოს იქ დატოების მომხრე პარლამენტის, ვიღაცა იყოს მისი წინააღმდეგ, ვიღაცა იყოს სტალინისტი, ვიღაცა იყოს ანტისტალინისტი, ვიღაცა იყოს ვთქვათ რუსეთის მომხრე, ვიღაცა იყოს რუსეთის მოწინააღმდეგე. ანუ საქართველო არის დაყოფილი ვიღაცეების მომხრეებად და ვიღაცეების მოწინააღმდეგეებად. და აი ამან ყველაფერმა ის ჩვენ გონია რომ ვინმეს იმათ სტალინი უფრო მეტად გამოიყენეს დღეს, ანუ ისე იმედად დაგზავნეს ჩვენ და დაგვაპირისპირეს ერთმანეთთან. ხო წარმოვიდგენიათ ეგრე რომ რა თქმა მინეს, ესე იგი ეს ხომ კრეხელობაა, რომ რა თქმა მინეს თავის წარმომადგენელს ბაქრაძეს, რომ გოლში სტალინის ძეგლის ადგილზე დაუდგათ მაკეინის ძეგლი. აი ხა ხო წარმოვიდგენიათ, ამას რა თქმა მინებ კაცს. ამას ახლა ქართულმა ის თუ შენ მტერი არა ხარ, მე სტალინის სასარგებლოდ კი არ ვამბობ ამას. შეიძლება 1000 ადგილია თუ გინდა მაკე, ჯერ მაკეინის ძეგლს რა უნდა საქართველოსში. და მეორე მაკეინის ძეგლი თუნდა დაიდგას, რატო უნდა დაიდგას, მანდა მაინც იქ სადაც არა, ეს არის სპეციალურად რომ დაგვაპირისპირონ, რომ აი თქვა ის იმის მომხრე იყოს ეს და ამიტომ ოჯახებში დღეს ვიღაცა იმის მომხრეა, ვიღაც არ გახმეს, დაანგრიეს, დაშავეს, ოჯახებია უკვე ამ მდგომარეობაში. ჩვენ ვართ ურთულეს სიტუაციაში. მე ვხედავ რა მოძრაობაც იწყება და როგორი მოძრაობაც უკვე იწყება კი არა და ფაზაშია შესული და რაც უფრო ჩვენ შევქმნით ეროვნული დოკუმენტები, მით უფრო დაიწყო წინააღმდეგობა. რაც უფრო ვთქვით რომ სახელმწიფო კაცები, რაც უფრო ვთქვით რომ სახელმწიფო კაცები, მით უფრო დაიწყო სახელმწიფო კაცების წინააღმდეგობა. რაც უფრო ვთქვით რომ პიროვნებათა პარლამენტი, მით უფრო დაიწყო პიროვნებების წინააღმდეგობა. რატომ? იმიტომ რომ არ უნდა შედგეს არც ქართული სახელმწიფო და უნდა მოხდეს ის, რაზეც თავის დროზე ლაპარაკობდნენ რამესე რომ გადანაწილება ქვეყნის ისე რომ არავითარ ეროვნული სახელმწიფოები აღარ იარსებებენ უკვე. რომ იხდნენ ამას ბევრი ამერიკა შორსაა და იქეთ ვერ შეძლებ იმის შეცვლას იქეთ. ისე იგი თუ გაჭირებული ადამიანები ეწოდებათ მათ აფრიკაში მილიონობით ადამიანი ხოცება თვის განმავლობაში და ასეთივე მდგომარეობა არის სამხრეთ ამერიკაში. ვის აინტერესებს, რომ რა აინტერესებს საქართველოს? რატო? იმიტომ რომ დავით აღმაშენებელმა თქვა რომ ეს არის უნიკალური ადგილი, ხვთით ნაჩუქარი ადგილი, რომელიც ერთვება ორი დიდი კონტინენტი, აზია და ევროპა, და რომელიც არის ცივილიზაციათა შეკრების ადგილი. აი ამიტომ საქართველოს დღეს ყველაზე ამისისა, მე დღეს საკუთარ თავს ვეუბნები სიცოცხლის ფასად. ბატონო თემურ, შენს და შენ ოჯახში, შენს მეზობელთან და მეგობართან ეცადებს განწყობა იყოს. მე არ მომგობ რომ მე დამიჭირებ ხარ. ნეტავი შეიკრას, რომელიმე ესეთი ქართული ძალა სულ არ მიყრი ასად კეთს, უღონო მეშინია ყველაფერი იმისა რაც ხდება დღეს. როდესაც გმირი ხდება კიროპიტა თუ ამბობ ქვეყანაში, გმირი ხდება ვაშაძე, გმირი ხდება ისა რა ქვია დღეს დესელია, როცა გმირი ხდება ბაქრაძე, როცა გმირი ხდება ბოკერია, როცა გმირი ხდება სააკაშვილი, როცა გმირი გახდა ივანიშვილი, როცა გმირი ხდება ეს ხალხი. გარახო ვიღაცას მითხარი ვიტყვი ხომ მაგრამ. როცა გმირი ხდება თუნდაც მელია, რა გეგია? წარმოგიდგენია თქვენ ახლა ეს ვინც ამას აკეთებს?
იმას ქვეყანა უნდა და შეტევა ვიზე მიდის ჩემზე, ბევრინეზე, სხვაზე, კილიკი, ათასნაირი რაღაც. იყავით, იქილიკეთ ბატონებო. მე ჩემი სათქმელი ვთქვი. დღეს მივდივარ პირველებში, მიწვევენ პრეზიდენტობის კანდიდატი ვიყავი და არავის დაცდენია. ახლა ყველა მირეკავს უკვე იმის შემდგომ ეს ხედავ თქვენ ჩვენი ტელევიზიების ისა რა არის და გაბატონ ნონა საი დღეს საუბრობდით ამაზე და ძალიან ხედავ როგორ არის. გამოდიხარ პროგრამით ეუბნები, ვიდეო პროგრამა გვაქვს, ეს არავის არ აინტერესებს. ბევრები რომ მეცნიერება დაწერეს, არავის არ აინტერესებს. იმიტომ იყო გუშინ გადაცემაში და დიდი მადლობა ბატონ გიორგი გაბუნიაშო დაიტოვა და მითხრა რომ არ დავდებ განსაკუთრებულ ადგილზე და მე სპეციალურად მივედი დავტოვე ეს სიგნები მაშინ. გადაცემა როცა იყო შოუ იმედზე. ესე იგი, დღესაც ვაპირებ იმად გადავცეს სინი. ეს სიგნები არ აინტერესებს. მეცნიერები არ აინტერესებს. აი ეს რომ ამათ ეუბნებოდი ჩვენ 4-8 წლის წინ ერთ ფილმს არ გადაუცია ტელევიზიას. ეხლა რადგან შედგა დაპირისპირება და მე დავწერე რომ ფეხებში მიდხეს, იყო რაღაცა, ამიტომ ყველა გიწევს. და პირველი შეკითხვა რა არის? რიწადი და მარტო მოგახეს ქვეყანას გვართმევეთ ხალხო? აი ესე რა. დაწანეთებო. რამდენადაც მახსოვს მიკროფონი რა კონტროლ მიკროფონი. რუსთამა გადაგიღოთ და რატომ არ გავუშვეს არც ეს ისეთ რამეს ამბობ ხალხო. 1 საათიანი ჩანაწერი გააკეთა რუსთავი ორმა და მეუბნები რომ საათი არ გადაცემულა. ну გასაგები ახლა წაიღეს, იმიტომ რომ დღეს მე გადაცემაში ვეუბნები პირველებზე. მოდამირეგეს თუ მეიდა მონაწილეობა, ზოგადად მოიყვანეთ სააკაშვილი. რა გახდა ბატონებო ეს? კიდე ერთხელ ვიმეორებ, საგრებულოს თავმჯდომარე იყო, მე გუბერნატორი ვიყავი და მე ვთქარი, ჩამოვა თბილისში დავდგეთ ფილარმონიაში ხალხის წინ, გაზეთებში წერია სკოლები, რატო გეშინია შენ ქალაქი ხო არის? დავდგეთ იქ და უპასუხოთ კითხვებს. მე ხო დღეს არ შემითავაზებია პირველად მასთვის ეს. მე 7-8 ჯერ შემთავაზე ეს. და აი დღეს თუ არ დამიდასტურებს ბაგოტონი ინგა გრიგოლიანო ძალით, როდესაც მე ხვეწებოდნენ ეს არა ყობა დავითაშვილს გამოვაგზავნით, არა ვანო მერაბიშვილი მოვა, არა ყობა და ვანო ერთად მოვლენ, ოღონდ სააკაშვილი არ მოეყვანათ. 2001 წელზეა ლაპარაკი, 2001 წლის 11 აპრილს გადაცემა ინგა გრიგოლიანს მიყავდა, მეორე დღეს ზურაბ ანჯაფარიძის დაბადების დღე იყო და ეკედან მახსოვს. ესე იგი რომ აი და ესე იგი უბრალოდ იმ წინა საღამოს და რომ მე ვთქარი მოვა ის თუ არა და არავისთან აღვიძებ ყველაზე უარი ვთქარი და მე დამალული იყო ეთქობა შენ ტელევიზიაში სადღაც და როცა ვთქვი რომ მე აქ ვამბობ ჩემს სათქმელს და თუ არ მოვა ის გავალა თქვენ თვით რომ მე თქვენი გუბერნატორი ვარ ხო და ამის შემდგომ იყო რომ იმერეთის 12 ქალაქის საკრებულოებს ავარჩევიე თავი გუბერნატორი დღესაც ასე ვთქვი რომ ასე უნდა მოხდეს გუბერნატორების არჩევა რა თბილისიდან ინიშნებოდეს მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რითაც დავასათაურე. ამას ახლა ცოტა ბევრი კი გამომივიდა, მაგრამ იცით როგორ არის, რომ აი გული მინდა რომ ამემას შეხედო, ხალხი მინდა რომ აი ჩემი მტერიც რომ არის ვიღაცა. იმასაც უთხრა რომ აი დარჩი ჩემ მტერად, უნდა დაფიქრდი. დაფიქრდი. დაფიქრდი ეს ხალხი გმირები როგორ გახდნენ დღეს. მე ვადასტურებ რომ ის რაც დღეს ხდება ქართულ პოლიტიკაში, ქვეყანასა და ქვეყნის გარეთ, იქნებ ეს არის ქართული ხალხის ყველაზე დიდი მოტყუება. არ გამოვი მე არ მაქვს ამისი არავითარი, იმიტომ რომ მე არ მინდა რომ რაღაც ხელაღებით და მე იმიტომ რომ აქ ვარ და რაღაცა და ან იმიტომ მოგიწვიეთ რომ ხარ დაგიჭიროთ. მე ყველას ვეუბნები. დავრჩებით ორი კაცი, დავრჩებით სამი კაცი, დავრჩებით ხუთი კაცი, ხუთი კაცი ვიქნებით ამაზე. ვისაც აქვს სურვილი, ჩვენ ასეთ მორალურ გუნდს ვქნით, ჩვენ აი ესეთ განწყობით მივდივართ. დიდი მადლობა დღეს ვერ მოხერხდა გარმატონ ლუარა სუნდო და ნიჟარაძე ჩართვა იქიდან უკეთილ შობილესი ქალბატონ და რაც ნახე კიდე ქალბატონი ლელა კუხიანიძე, ნუ მე არ ვიცი რა გითხრათ ახლა, რა იქ თავისი ოჯახით, მეუღლესთან ერთად ძალიან ინტელიგენტი, ინტელიგენტური წყობის ოჯახი. ისაცაც ქალბატონი კეთევანი აკეთებს, იქიდან უამრავი ადამიანი, როგორც 2000-ზე მეტმა ადამიანმა მომწერა წერილი მხარდაჭერის, აი სწორედ ხიზნებმა, ყოველდღიურად ვიღებ ამას ყველაფერს. მე ტაში არ მინდა, ყველას ვეუბნები. ამ ტაშმა დაგუპა ქვეყანა. მე ვთქვი, ამ რამდენიმე ხნისა და ვადასტურებ, მე რო სადმე ისე შემხდნენ როგორადაც სააკაშვილი რომ ლიეში შემოვიდა მე მეგონა რომ ეს არის მონებისკრე. აი და მონებისკრება. მე კი არ ვარქნევ სახელს, თვითონ დაირქვეს სახელი. შეიძლება რომ ვინ არის სააკაშვილი 10-15 წუთი უკრავდე ტაშს და ესე იგი 10-15 წუთი აი ამ სიმაში მაშინ როდესაც იმის საშუალება არ აქვს იგივე იმ სააკაშვილს რომ მე ვეუბნები რომ ახო ზედმეტ სიტყვას არ ვიტყვით ხენ არა ხარ თქვენ მე გამოვიდა რომ მოვიდა ჩემთან ესეც ყურაჭოდეს ტელევიზიაში უკვე არ მოხვიდეთო. მოვიდა თვითონ ჩავმართო ხელი. როგორ გძამდებით ბატონო თემო? მე როგორც უთხარი რომ მაგრად ვარ,
და ამას გამოსვლაში ვიტყვებით კიდე იმის, მერე შეიცვალა ყველაფერი დარმაში. და თემური იქნებ პირადად მიგემართათ ბატონ მიხეილ სააკაშვილისთვის, რომ Skype-ით თქვენ გააკეთოთ გადაცემა. მე არავითარი გაზეთ არა, მე დიდი მადლობა რომ შემახსენეთ, მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ მე დავწერე უკვე ასავალ დასავალში, დიდი მადლობა ბატონ ჯაბახუბოვას და ამ გაზეთს, რომელმაც გამოაქვეყნა, რომ თავდება ასე. თქვენ თუ იღებთ ჩემ წინააღმდეგეს, მე მზად ვარ, ჩამოვიდა თქვენ ხო გრიბოთ ხალხს არა, ხო თქვა სააკაშვილმა რომ აი კრებ რაღაც განსაკუთრებული იმასა. მე არავითარ საჩუბარი არ ამობს. ესე იგი ვეუბნები იმას, ოღონდ ერთნაირი დრო, თქვენც 9:30 საათი, მეც 9:30 საათი, დავდგეთ ამ ხალხის წინ, გამოვიდეთ, მოდით რა გავაერთიანოთ საქართველოს. იქნებ თქვენც ამ რაღაც სიმართლეს ვერ იტყვის. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, სააკაშვილს ღუპავს და არ ამარტო მას. ღუპავს ამან დაღუპა ყველა. სამწუხაროდ ეროვნული იდეებით წავსე ადამიანებიც. სააკაშვილს ღუპავს ტაშის კვლელები დარბაში და ვინც მას აკრიტიკებს და ეშინია პირადად მასთან მისვლა. და წერენ გაზეთებში აფეხნებენ რაღაცას, მე ასად არაფერს არ წერ. მე ვეუბნები, მოვდივარ და ვდგები აგერ თუ გაქვს. ისე დადეკით და მითხარით. აი დავდგეთ ერთად, რა შეკითხვა ზოგადია ლაპარაკი რომელმაც 2004 წელში თქვა ასეთი რამ, რომ მე ერთ კაცსაც რო კონდეს განსხვავებული მოსაზრებაო, იმ ერთ კაცს მოუსვენ ამდენი ტყუილით, ამდენი სიყალბით და ესეთი მაფია ჩამოყალიბდა. დღეს უმწერელ ქართულ მიწებზე 2004-2005 წლებში დღევანდელი პარლამენტის თავმჯდომარის მამა ინიციატივით დაიწერა და უთხარით, თქვენ კანონს რომელსაც იღებთ, ეს არის უბედურება. დღეს გამოდიან და ლაპარაკობენ, მე ვთქვი პირველად, მე არ ვლაპარაკობ ამას პირველად ვთქვი. ეს თქვა პირველად მეცნიერებამ და ეს თქვა პირველად ბიბლიამ, ეს თქვა პირველად პატრიარქმა და არავით არის ყველა იცხებს, მე ხო ვთქვი, მე ხო ვამბობდი, რას ამბობდი, რას ამბობ, ისეც ამ ბიბლიაში არ წერია. რასაცო ბიბლიას მეცნიერებას არ უთქვამს. რასაცო რას ამბობ ისეც, რომელიც თქვა ჩვენს მეცნიერებთან და დიდ მოღვაწეებთან არ არის დაკავშირებული. მე დღეს აი როგორც ფიცს აი ესე ვამბობ, რომ ხელშეუშლიან ვატყობ, რომ შედგეს ეს ყოველთა ქართველთა მსოფლიო კონგრესი 40 ქვეყნის 85 ქალაქში, 26 მაისს უკვე დანიშნულია ლევილში. როგორც მერა ბერძენიშვილმა თქვა, ამ კრებებზე არავის დამზღვარ შეიძლება და არავის დაცვა შეიძლება. ეს უნდა იყოს საქართველოს მომავალზე საუბარი. ვიცვებთ ყველას, ღია, თავისუფალია, თქვენ ყო არ გიშვებთ თქვენ შეკრებებზე, ყველა შეკრება ჩვენი ღია, მოდით და თქვი თქვენი სიტყვა. ვიცი ხელშეუშლიან ამას, მაგრამ აი თუ არ შეშინებია თვითონ ეს სახელმწიფო კაცები, ვისაც ხალხი დაასვა, სახელმწიფო კაცების აგრებულ უნდა შეიქმნას, უნდა დააჯდნენ ეს ლომები ერთად, უნდა დააჯდნენ, ყველას უნდა შეეშინდეს. მე მიმაჩნია, რომ მინდია უგრე ხელიზე არ შეშინდება. ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას, ეხლა უნდა შედგეს და უნდა მუდმივად უნდა იყოს, მეც რომ იყო ხელისუფლებაში, ეს უნდა არსებობდეს და ხალხი უნდა ასამართლებდეს ხელისუფლებას სწორედ. მე მიმაჩნია, რომ აი სწორედ რაც იყო მაშინ შექმნილი, ესე იგი ეს თავისუფალი აზრის სახლი. ყველა ადამიანს უნდა ქონდეს საშუალება მივიდეს თავისი აზრი თქვას, ასეთი რამე რეგულარიზმი უნდა შეიქმნას, ანუ ისაც ქართული ჰაიდ პარკი ქვია, ასეთი რამე უნდა შეიქმნას. მე ვთვლი, რომ აი საქართველოს მოსახლეობას ყველა მუდარით მიმართავ ყველას, ვისაც გავერთიანდეთ, რომ ერთი საპარლამენტო სია მომდენო არჩევნებში შეადგინოს ხალხმა. ყველა რაიონში დიდი გამოკითხვები ჩატარდეს და 15-20 კაცი ყველა რაიონში გამოიკვეთოს, რომ შედგეს მერე სია რაღაც ამდაგვარი რა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ვიმეორებ იმას, რომ ხალხი ასამართლებს, აი ესე იგი ხალხი ქირაობს ხელისუფლებას. აი მეცნიერები ადგენენ ქვეყნის განვითარების პროგრამას და ამბობენ, აი ვინც იზიარებთ ამ პროგრამას, იმას გიჭერ ხარს, ანუ დაგიქირავებთ. ქართველი ხალხი იტყვის. აი მეცნიერები შედგენენ პროგრამა. ჩვენ ქირავთ. აი ეს პროგრამები წერია რომელში. მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის და ვხედავ, რომ ძალიან ბევრი იკრიბება. არიან ადამიანები, ვისაც არ ეშინიათ. არიან ადამიანები, გუშინდელმა შეხვედრა, მერტრამეს დამარცხונה. ბატონი, მის პირველად ეს ნახე, როდესაც ქალბატონი ნონა გაფინდაშვილის საიუბილეოს აღნიშვნა იყო, ეს 2011 წელია, 2012 წელია და ამით ეს არის მართლა ბოლო ჩემი წინადადება. 2012 წელია და ტარდება ეს ღონისძიება. და ყველა გავიკარი და ხალხი გარეთ დგას და ელოდებიან ბიძინა ივანიშვილი ხელი რომ ჩამოართვან. არ ვიცი, რაიდანო იპატარებთ ბატონებოთავს. გუშინ რაც ნახე რომ მოვიდა ეს აზის იმაზე, რატო იპატარებთ ბატონებოთავს? რატო იპატარებთ თავს? მე არ მინდა რომ აი ჩვენი ინტელიგენცია არ მინდა რომ ასე აი ჩქილი იყოს. მე მინდა რომ ინტელიგენციას კონდეს ის სიტყვა
რომ ეშინოდეს ყველა ხელისუფალს, მენინდა რომ ინტელიგენცია იყოს ისეთი, რომელიც ხალხს იცავს ხელისუფლებისაგან. დიდი მადლობა. Так, тут гад, райме ისა მე. Საუცხოდ კარგად დამთავრდა. ისე ჩაუმართა გუშინ ხელი რომ ხელი საღამოდ. იბატონო, გასვები რიგით, მე არ მინდა რომ რაღაც ისე გუშინ. იბატონო. ორი საფრთხე გადაღებაზე მიდიოდა. არა, არა, кай машина. არა, არა, არა. ერთავა ისო დაუმორა. ერთი წუთი. ერთი წუთი. მართლა. აბა ძმო. იქიდან გამომდინარე ლაპარაკო და პასუხისმგებელი ვარ ჩემს სიტყვებზე. ახლა მე ერთი რამე მინდა ვთქვა. სოფლიოში ნებისმიერი სახელმწიფო, ნებისმიერი შემდგარი სახელმწიფო, სადაც პოლიტიკური მდგომარეობა და სიტუაცია არის ნორმალური, ნორმალური, აი სახელმწიფოები ამ სახელმწიფოებს აქვთ ნორმალური სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობა. რატო? თუ პოლიტიკური მდგომარეობა არის სწორი და შემდგარია სახელმწიფო, ავტომატურად სოციალური მდგომარეობაც აღვეშესია. ეხლა რა შეასახლე? სამწუხარო ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ქვეყანა არ არის შემდგარი პოლიტიკურად და სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობაც ისე ჩავარნილია. მე ვთვლი, რომ გვაქვს რაღაც ღონისძიებები, მოსაზრებები, ძალიან ბევრი საინტერესო თემები, ისეთი თემები, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოებრივი პოზიციებიდან უნდა გადაწყდეს და უდავოდ დიდი მომგებიანი იქნება. თქვენ ახლა გახოგიძე ახსენებთ, მინისტრთან არის წასული. რატოა წასული? გახოგიძე საერთი საკითხები გამუშავებული, რომ მილიონებს კი არა, მილიარდებს მოუტანს სახელმწიფოს. არ უნდათ გაგონება. მინისტრი უნდა მიდიოდეს მის ლაბორატორიაში. არ უნდა, უარეს გეტყვით, უარეს გეტყვით, ახლა კოლეგიალურით გამო არ მინდა რომ გვარები დავასახლო, მაგრამ აი ფაროსანასთან ბუძოლის საკითხი. კაც აქვს შესანიშნავი მეთოდი და რეპარატი. არ გაიკარეს საკითხი. არ გაიკარეს საკითხი. სამაგერო დაფინანსდა ესეთი ორგანიზაციები და ესეთი მეცნიერები, გრანტი ჭამიან მეცნიერები, რომლებმაც ეს გრანტი შეჭამეს და მაგედაზე ცარიელი ფურცელი დადეს. ვერ დადეს. უშედეგო. დასავლეთ საქართველოს ხალხი დაიწამლა. დაიწამლა, ფუტკარი მოიწამლა. რატო? იმიტომ რომ ის შხამები რაც იქ ვიწამლება ეს. აი ჩვენც პირადად მეც მათ ჩემი მოსაზრება ჩაის რეწოლობის განვითარების შესახებ რაღაც მოსაზრებები მაქვს. ყველაფერი ეს ალბათ ჩამოყალიბდება ბაზანო. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და ძალიან დიდი იმედი მაქვს და ფიქრობ რომ მიხარია რომ ასეთი მეცნიერები ყავს და ბატონი ზურაფარესიშვილი პროფესორი დოქტორი გურმე უნდა გავიტანოთ ჩვენ. აუცილებლად. რა შეიძლება? არ მინდოდა ახლა საგაზეთო სტატიაში ამომიღეს ეს ფრაზა. ესეთი წკარი ამოიღეს, იმიტომ რომ ჩვენ მარტო ჩვენ ქვეყანას ჩაისთან დაკავშირებით ლაპარაკობ. მარტო ჩვენ ქვეყანას კი არ უნდა გაუთხილდეთ. ჩვენ გენოფონდსაც უნდა გაუთხილდეთ. იმედა უნდა გაუთხილდეთ ჩვენ გენოფონდს, რომ საქართველოში ჩაის ქართველი ადამიანები უნდა კრებდნენ და არა უცხოელები. მიმიხვდით რა, ახლა მე არ ვასახლებ ქვეყანას და რომ რაღაც ესე კუდი არ გამომიბანდა რა. და უნდა რატო უნდა მიდიოდეს ქართველი კაცი ან ქალი თურქეთში ჩაის საკრეფად და მონებად რატო უნდა მუშაობდეს? და რა მარტო თურქეთში? მე იმედი მაქვს რომ ეს საქმე გაიმარჯვებს. ეს ასე ვარ დარწმუნებული, დარწმუნებული ვარ.
შეიძლება? კი ბატონო, კი ბატონო. მიკროფონი. ბატონო, თქვენ თვითონ თვითონ შეგვიჭი ჯეკით, როიჯეკით, რო? თქვენ არ მისაუბრეთ მეცნიერებისგან და აი გასაცხობები რაც ხოდა ჩვენ ესე ლაბაზე და კარგად და დიდი ბატონო. მიხარია ძალიან, ძალიან მიხარია. ჩემს ზურაბას კარგად არის ეს საკითხი, იმიტომ რომ ყველა ქართულის გულში, ყველა ქართული ადამიანის გულში, ისა ჩვენი ქვეყანა უყვარს, სამშობლო, იმას აწუხებს საქართველოს ძედი, სწორედ ეს საკითხებია იქ მოცემული. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ამიტომ დიდ მადლობას თქვენ გიხსნით. ბატონი თამაზ ბეგრელიძე, ძველი მიტროდკად აი კათედრის გამგე, მიმართულების ხელმძღვანელი, სწორედ აი კვების მიმართულების ხელმძღვანელი ტექნიკურ უნივერსიტეტში. მიუხედავად იმისა, რომ აი ესეთი გამოცდილების მქონე კაცია, უნივერსიტეტი თვითონ არ აქვს უმული და ვერ როგორც იტყვიან, ვერ თმობს. და ეგო თხოვენ და ეუბნებიან რომ იყოს იმიტომ ეს არის ძალიან დიდი გამოცდილების მქონე პიროვნება და საჭირო კაცი, საფერნო კაცი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო გობა. ბატონო თეორიას, თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ, ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელობის ფორმულაა. სავსე თვითფრინავი მიფრინავს საქართველოდან და უკან ბრუნდება 10-15 ადამიანი. ეს არის რეალობა, ეს არის რეალური ფორმულა, რაც საქართველოში ხდება. მიზეზი მოდით ეძებოთ მიზეზები, ბუნებრივია სოციალური მდგომარეობა. კატეგორია, ვინც მიდის, არის ინტელიგენცია და ყოფილი სოფლის მეურნეობის მუშაკები. საკმაო დიდი ნაწილი და სოფლად მომუშავე ადამიანები, რომლებიც ისევ საკრეფად, ისევ რაღაც ოღონდ სამუშაო ადგილი იპოვნონ, აი ამ სამუშაო ადგილების საძებნელად მიდიან. და დღეს დგება საკითხი, გაიყიდოს ასევე ქართული მიწები. ვიღაცა ამბობს ამას. ეს იმ ფონზე, როდესაც მსოფლიოში მიწების ფასი იზრდება და ჩვენს მიწებს უკარგავთ ყოველდღიურად ნაყოფიერებას. შედეგად მოსახლეობა ვერ იღებს მოსავალს, რეალურად ნახეთ ციფრები ჩვენათვალიერებით მოხდებას ვერაცმაც ყველაფერი მიდის უკან. ყველა ძირითადი მაჩვენებელი, ძირითადი სასოფლო სამეურნეო კულტურების წარმოების მაჩვენებელი. ასე რომ, საკითხები, რომელზედაც თქვენ ისაუბრეთ, რეალურია და დღის წესრიგში სერიოზულად დგას მიწების ნაყოფიერების აღდგენის, ვინაიდან ჩვენ ჯერ კიდევ ვერ ღებულობთ იმ შედეგებს, რასაც ღებულობდით 20-30 წლის წინ. ანუ დავიწიეთ, დავეცით დაახლოებით 50-100 წლით. და ვართ იმ პერიოდში, რომელშიც ამერიკის შეერთებული შტატები იყო 25 წლის პერიოდში, ანუ დიდი დეპრესიის პერიოდში. როდესაც შიმშილობისაგან ამერიკაში 7 მილიონი ადამიანი გარდაიცვალა. ანუ 95% იყო სოფლის მეურნეობაში დასაქმებული, მაგრამ 7 მილიონი მაინც გარდაიცვალა შიმშილობის გამო. ეს საკითხები კიდე შეიძლება წინ უფრო სერიოზულად დაგვითქვეს. დიდი მადლობა თქვენ მაიმანი ესეთი რამ გამახსენებდნენ, თქვენ ხარ გინდათ რა. ძალიან გიორგი თქვენ ხარ გინდათ რა მე ახალგაზრდა. ეხლა მე ერთი რამ გამახსენა და უბრალოდ მეუბნებიან და ამით მხოლოდ ერთი წუთი უნდა. მე როცა ვამბობ, რომ ქართული პოლიტიკიდან უნდა წავიდეს რამდენიმე პიროვნება, ეს ვამბობ არა იმიტომ, რომ პოლიტიკაში იყვნენაც ლიდერის ფუნქციები არ უნდა შეასრულონ. მიხეილ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი ერთმანეთს კვებავენ დღეს რეალურად. შეიკრიბება ის გუნდი იქეთ და ნაძრავს, ესე იგი, ბიძინას და ბიძინას გუნდი იკრება. ვაიმე რაღაცა და ამიტომ და ასე შემდგომ, ეს არის საშინელება, მაგრამ მე როცა ვამბობ, რომ საქართველოს პოლიტიკა იქნება სხვა, როდესაც ოლიგარქი და ბელადები აღარ იქნებიან საქართველოს პოლიტიკაში. ეს არა მარტო იმიტომ, რომ ეს ეხება კონკრეტულად ივანიშვილს და სააკაშვილს. თუმცა ისინი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის კარგად შეთნა უცხოეთმა, რომ აბალანსებენ ერთმანეთს და ნუ ვითომ სხვა აღარავინ აღარ არის ამ ქვეყანაზე და ახლობით ასე ცურაცხმიან. მე ვამბობ ამას, ვამბობ იმიტომ, რომ მე ვხედავ მეცნიერებაში და მეცნიერების გარეთ. სხვათა შორის არაერთ პოლიტიკოსში, სახელმწიფო მოღვაწეებში ხედავ ადამიანებს, აი რომლებიც ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ, ერთ თვეში, ორ თვეში დაავიწყდებათ მიხეილ სააკაშვილიც და ბიძინა ივანიშვილიც. დაავიწყდებათ რატო? იმიტომ რომ იმუშავებენ იმდენჯერ კარგად,
რომ ხალხი იტყვის, რომ ესენი ვიმყოლიაო, იქეთ გამხედავია. საქმე და საქმდებია. ამიტომ ნახეთ, რას აკეთებს, ვთქვათ, ის მიხეილ სააკაშვილი გვატარებს ამ კრებებს რა არის. ვის უნდა ეხა საქართველოში წამოსდო, როცა ისეთ რამ ეტარდება, ანუ სუსტება აქეთ ხო ყველაფერი. აი ამის ხალხს კრავს, იქეთ ქვეყანა სუსტება, იმიტომ რომ აკლა ვინმე სერიოზული კაცი ქვეყანასკენ არ წამოვა, როცა და საქართველოში უკვე გაურებულია ქვეყანა რა, იქეთ თუ აკეთ რა ვქნა, ვითომ მეტი არაფერი არ არის. ვიმეორე, ვიდრე ოლიგარქსეო ორიენტაცია და ვიდრე ბელაც ვეძებთ, ქვეყანაში არაფერი ცვლილება არ მოხდება. ქვეყნის მომავალი არის განათლებულ ადამიანთა ხელისუფლებაში. ჩვენ ეს პროექტები გვაქვს, ჩვენ ამ პროექტებით ვივლით. დიდი მადლობა მორალურ გუნდს, დიდი მადლობა იმ ადამიანებს, შეიძლება ბებებს მოწონვარ არ მოწონვარ, ეს არ არის მნიშვნელოვანი, მოწონს ის მიგომები, რომელიც ყალიბდება მორალურ გუნდში, რომელიც ყალიბდება აი ამ წიგნის ირგვლივ, რომელსაც ქვია გზა.